ქალაქ გურჯაანში პაპას ბაღსა და ჯარისკაცის მამის მონუმენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ვანდალური ფაქტები დაფიქსირდა, დაამტვრიეს და მოიპარეს კამები, განათებები. ღვთისმსახური მამა ვაჟა სონღულაშვილი ურჩევს ყველას და განსაკუთრებით ახალგაზრდებს გაუფრთხილდნენ მშობლიურ ქალაქს, რადგან პატარა დეტალებში ჩანს თუ როგორ უყვართ მათ სამშობლო. რაც ზიანდება თუნდაც ის ინვენტარი ჩვენს ეპარქიაში, ჩვენს რაიონში, მე ვფიქრობ, რომ ეს სამწუხაროა მართლაც, იმიტომ რომ თითოეულმა ადამიანმა, ახალგაზრდამ უნდა გავითავისოთ, რომ ეს ჩვენი ქვეყანაა და ჩვენი საშენებელია და ის რაც კეთდება, უნდა გავუფრთხილდეთ და უფრო მეტიც ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენიდან რა გავაკეთოთ. აი ამაში უნდა მივეხმაროთ ჩვენს რაიონს და ჩვენს ეპარქიას და ჩვენ საქართველოს და ჩვენი წილი, აი ჩვენ ქვეყნის მშენებლობაში ჩვენი წილი აგური უნდა დავდოთ. მე მინდა ყველას გთხოვოთ და შენდობის თქმით ყველას გთხოვოთ, განსაკუთრებულად ახალგაზრდებს მინდა მოგმართოთ, რომ დავიცვეთ ჩვენი რაიონი, ჩვენი ესე ვთქვათ ინვენტარი ჩვენი რაიონის და ნუ გავაფუჭებთ, ნუ დავაზიანებთ. ჩემი მოკრძალებული თხოვნა იქნება და გავუფრთხილდეთ ისე როგორც საქართველოს უნდა უფრთხილდებოდეს, იმიტომ რომ იმ მცირე დეტალში ჩანს ჩვენ სიყვარული სამშობლო.